ფეხბურთის შეცვლა იმიტომ გადავწყვიტე, რომ დამენგრია ის სტერეოტიპი, რომელიც არის გოგოს რა უნდა ფეხბურთში. ჩემი აზრით შევძელით და ეს სტერეოტიპი დავანგრიეთ, რადგან ორჯერ გავიმარჯვეთ უკვე და ორჯერ გავხდით საქართველოს ჩემპიონები. ადიგენში ხშირად ტარდებოდა ხოლმე ტურნირები, სადაც ზრდასრული ადამიანები მონაწილეობდნენ. მათ შორის იყო მამა ჩემი და ჩემი დღევანდელი მწვრთნელი ჯაბა აინუქიძე. ხშირად უყურებდი ხოლმე მათ თამაშს და ძალიან დიდ სიამოვნებას ვნახულობდი ამ თამაშის ყურებით. როდესაც მე-5 კლასში გადავედი, ჩვენმა სპორტის მასწავლებელმა უბრალოდ დაგვეწყებინა ფეხბურთის თამაში. და მე მივხვდი, რომ თურმე ეს თამაშიც ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებდა და გადავწყვიტე, რომ რაღაც ტომღაც აქ ნახულობდი ჩემს თავს. ამ გუნდამდე ვთამაშობდი სკოლის გუნდში. სანამ მანამდე ვითამაშებდი, ვთამაშობდი მამაჩემთან ერთად სახლში ფეხბურთს. მან მასწავლა ეს ფეხბურთი. ძალიან მოსწონდა, ანუ ჩვენ ვიჭი არ ყავდა სახლში და უნდოდა, რომ მე მეთამაშა ფეხბურთი, როგორც მას. მისი ძალიან კარგად თამაშობს. და ამიტომ გადავწყვიტე, რომ მეთამაშებიც ფეხბურთი. ბავშვობიდან მიზიდავდა ბურთი, არასოდეს არ ყოფილვარ პრინცესა გოგო. და რავი, ფეხბურთი ყოველთვის თვლიდი, რომ ჩემი იყო. ბიძა ჩემი თამაშობს და სტიმული მომცა თვითონაც და მეც რატომღაც ხშირად უყურებდი რაღაც და გადავწყვიტე ამის გამო, რომ მეც მეთამაშა და გამემართლებინა მისი, ასე ვთქვათ, გვარი. როდესაც პატარა ვიყავი, ჩემს ძმას უყვარდა ფეხბურთი ძალიან და სულ მეუბნებოდა, რომ ვითამაშოთო და თან მასწავლდა რაღაც ხერხებს, მატავს და ასე შემდეგ. და როდესაც ადიგენის სკოლაში გადმოვედი, გადავწყვიტე, რომ ფეხბურთზე შესულიყავი. როდესაც ბურთს ფეხს შევახევდი, როდესაც პატარა ვიყავი, მაშინ ყველაზე ბედნიერი ვიყავი და ჩემთვის ძალიან დიდ სიხარულს და მოგონებებს წარმოადგენს ფეხბურთი ბავშვობი. ყველაში ვთამაშობდით, რა ვიცი, გამომდიოდა და ცადე, რომ გამოვსე ვეთამაშა ფეხბურთი და შემოვედი გუნდში. იყვნენ რომ წინააღმდეგები, მაგრამ ამდენ წარმატებას რომ მივახციეთ უკვე და მიხვდნენ რომ ნამდვილად შემეძლო რაღაც. ამის გამო უკვე ახლა ყველა გულშემატკივრობს და რა ვიცი, ძალიან ბედნიერებიანი ისიც და ამაყობენ ჩემით. ანუ მე წინააღმდეგებოდნენ, კი გოგო ხარ, ადგინდა ფეხბურთი რაში გამოგადგება, მაგრამ არ დავთმე არაფრის ფასად. და ბოლოს რა ყველა შეეგუა, სკოლაც, მშობლებიც, ახლობლებიც, მეგობრებიც. არავინ არ შევწინააღმდეგებია ამაში, იმიტომ რომ ყველა გვერდში მედგა და პირიქით მომხნევებდნენ, რომ უნდა მომეგო ეს თამაში და დიდი წვლილი უნდა შემეტანა ამ ყველაფერში. ვფიქრობ, რომ ჩემი ოჯახი რომ არ ყოფილიყო ასეთი, შესაძლოა დღეს ამ გუნდში არ ყოფილიყავ. იყო რაღაც ფრაზები, მაგრამ დამაპირკოლებელი ჩემთვის არ ყოფილა. Ну, თავიდან როდესაც ფეხბურთი დაიწყე, მხოლოდ დედა ჩემი და მამა ჩემი უფრო გულშემატკივრობდნენ, ვიდრე დანარჩენი ნათესავები თუნდაც, მეზობლები, ამხანაგები. უფრო მეტად ჰქონდა мотиваცია მამა ჩემს და დედა ჩემს, რომ აი რაღაცა ჩვენი გოგო თამაშობს ფეხბურთს და უხარდათ ძალიან. ჩემი ოჯახიდან არც ერთ სიტყვა არ წამოსულა ისეთი, რომ დაამწყენოდა და ასე ვთქვათ, ფეხბურთზე თავი დამინებებინა. პირიქით ხერს მიწყობდნენ. ძერგული მყოფი ხალხი ყოველთვის იმას ამბობდა, რომ გოგო ხარ, რადგინდა ფეხბურთი, მაგას ჯობია იცეკო, ისწავლო, დაუკრა და ასე შემდეგ, მაგრამ ეს სტერეოტიპები ჩემი აზრით დავანგრიე და ნამდვილადაც რომ გოგონ ფეხბურთი უნდა ითამაშოს და დიახ სპორტსმენი უნდა გამოვიდეს. ჩემთვის ფეხბურთი, ესე რომ ვთქვათ, არის ძალის, გონების და აი ყველანაირი ემოციის გაერთიანება. ფეხბურთს ვაყენებ პირველ ადგილას, აი მინდა რომ ყველაფერს მივახციო ფეხბურთში რა. იმიტომ რომ ბედნიერი ვარ სტადიონზე, ბედნიერი ვარ, როდესაც თამაშობ და ის ემოციები, რასაც მე აქ ვღებულობ, ვერასდროს ვერც ერთმა პროფესიამ ვერ მომცა. ფეხბურთის განმავლობაში ჩემთვის ყველაზე დასამახსოვრებელი ეს ბოლო თამაშები იყო, როდესაც ფინალში ვიყავით და თბილისში ჰქონდა თამაში რუსთავთან და მარტვილთან. არ მეჯერა, რომ უკვე მეორედ ვხვდებოდი საქართველოს ჩემპიონები, წარმოუდგენელი იყო ეს ჩემთვის და ამიტომ ყველაზე დასამახსოვრებელი იყო.
ერთი გამორჩეული მატჩი არ მაქვს, ჩემთვის ყველა დასამახსოვრებელი მატჩი არის, რადგან ყოველთვის ყველაზე დიდი ემოციებით და ტირილი ჩემოვიფარგლებოდით, როდესაც გამარჯვებებს მივაღწიეთ. პირველი თამაში, პირველად რომ ვითამაშეთ კასპში და ბოლო თამაში. ყველა თამაში ჩემთვის ძალიან დასამახსოვრებელი. ძალიან დამამახსოვრდება ჯერ მხოლოდ იმის გამო, რომ პირველი წაგება იყო და ჯერჯერობით უკანასკნელი და მეორე მახსენდება ხონის მატჩი, სადაც ხონში ჩატარდა ეს მატჩი და იქ რატომღაც ასე მგონია, რომ ჩემ თავი ყველაზე კარგად წარმოვაჩინე. პირველი იყო იმისთვის, რომ ახალად დავიწყეთ, სიახლე იყო ეს ჩვენთვის და მეორე იყო ეს ბოლო მატჩი, რადგან ძალიან ვინერვიულეთ და ძალიან დიდი ემოციები იყო. ფიქრობდი და მეგონა რომ ვიტყოდი რაიმე ძალიან პოპულარულ ფეხბურთელს, თუმცა ჩემს არჩევანს мама ჩემზე გავაკეთებ და ფიქრობ რომ ის საუკეთესო ფეხბურთელია ჩემს ცხოვრებაში. კრიშტიანუ რონალდუ. როგორც ესეთი საყვარელი ფეხბურთელი არ მყავს, მაგრამ ძალიან მიყვარს ჯავა, იმიტომ რომ ჩემთვის მაგალითის მიმცემია, ისიც დაცვაში თამაშობს და ძალიან ბევრ მაგალითებს ვიღებ ხოლმე მისგან. გამარჯვებას ველოდით. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვისაც და ჩვენი გუნდისთვისაც, იმიტომ რომ დავამტკიცეთ, რომ მართლა მოვიგეთ და უბრალოდ ერთი გოლი არ გაგვარდნია და ამის ღირსები ვიყავით ნამდვილად. პირველ რიგში ჩემი თავის იმედიც ჰქონდა და ჩემი გუნდის წევრებითაც, რადგან მართლა კარგად თამაშობენ და რა ვიცი, არაჩვეულებრივები არიან. მოტივაცია როგორც წინა წელს ჰქონდა, იგივე არ ჰქონია, მაგრამ ისეთი ჰქონდა, რომ ველოდებოდით გამარჯვებას. ველოდებოდით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შარშანაც კარგი შედეგი დავდეთ და წელსაც გავამართლეთ იმედები. ეს გამარჯვება ჩვენთვის ძალიან დასამახსოვრებელი არის და ძალიან მნიშვნელოვანი არის თითოეული ჩვენგანისთვის, რადგან უამრავმა ადამიანმა გაგვიცნო დიდი იმედი მაქვს არამხოლოდ საქართველოში, არამედ საზღვრებს გარეთაც გვიცნობენ და ძალიან ბევრ წარმატებას მივაღწევთ ჩვენი ერთობლიობით და ჩვენი ძალებით.